სირანჯან გენაცველი ცავატანი ჩემო ძირძველო ქსოვრელო მოხოდე შენი ბერდი. აბა ესე იგი ხო. მიდი გადამიყვანა. სეირან ვენაცვალე. ვის აქვს საუკეთესო კუთხე ალაგი, საბოლოოდ დასრულდეს ეს ლაპარაკი. ხო არ ვიცი რას ვადარებთ, მაგრამ მგონია აი ჩოჩო ჩემო ნიკა ჩვენი ჯობია. კავკასიონით დავიწყოთ, მაღალია არის ფაქტი. ორი მტკაველით დიდია, ახპერ ჩვენი არარატი. აი ასეთ ვლატაობთ მთელი ცხოვრება, ისეთ დღეში ჩაგაგდებ სულ გემახსოვრება. ჩვენი ტბა სევანია, ქვეყნის მშვენება, მერე ზღვებით მოგვბაძეს დანარჩენება. სევანის სიყვარული მართლა გიგრძნიათ, ქობულეთის გარეშე კი არ შეგიძლია. გაეხლა მაინც. რომ გიჭირავთ ჩვენსკენ თვალი, რა გვაქვს ნეტავ თქვენი ვალი, აქეთ ძმაო თბილისია, იქით არის ერევანი. მგონი ვაფშე არ ლეგენდის, ცოდნა არ გინდა, ეგეთები ხართ. ის ხოხობი არარატის მთიდან აფრინდა. კი, კარგი ხარ. აი, მიდი. ჩატიხმა რა მე ერთი მეორე. ჯერ მარტო რა თოლმა კაცო, აი რა ნიკაჯან. აი მაჟრალებს ტანში. გემოვნება იცოცხლე თქვა კი გაქვს საშური, თბილისი მithვისე და არა ხაშური. მაიცა ეგ უნდა ვაღიარო, სხვა რა დამჩენია. ცავატანებმა ხაშური ნაღდა თქვენია, წაიღეთ მშვიდობაში მაეხმარეთ. კუთხეა კარგი, დავასრულოთ ლაპარაკი, მე ჩემ ხინკალს ვიკისრებ და შენი კისრე კანიაკი. ჯიგარი ხარ ნიკაჯან, ჰა ძნელია. კინაღამ საპლატაო გამარველია. აი კანიაკი მაგარი გვაქვს. არა მაგ კარგი ხარ ნიკაჯან. გაჩერე ბიჭო აქ. შეისუქე ბიჭო ცოტა. ჰეი!.